მაღაზია ქსელმა საგა მორიგი მაღაზია თელავში აღმაშენებლის 41 ნომერში გახსნა. გათბობა, კონდიცირება, ვენტილაცია და ცხელი წყლის სისტემები. მაღაზიათა ქსელის საგა მომხმარებელს აღნიშნული სფეროების პროდუქციის ყველაზე ფართო არჩევანს თავაზობს. მომსახურებისა და პროდუქციის მაღალი ხარისხით საგამ ლიდერი კომპანიის სტატუსი დაიმსახურა გათბობა გაგრილების სფეროში. კომპანია საქართველოში ისეთი ცნობილი ბრენდების ოფიციალური დილერია, როგორებიც არის არისტონი, ემეტი, დაბი, ატლანტიკი და სხვა. საგა უკვე 22 წელია ქართულ მომხმარებელს თავაზობს ცენტრალური გათბობის სისტემებს, კონდიციონერებს, ელექტროწყალგამაცხერებლებს, გაზზე მომუშავე წყალგამაცხერებლებს. საგა ლიდერი კომპანია, რომელიც ქართულ მომხმარებელს უკვე წლების განმავლობაში უქმნის კომფორტს. დღეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი დღეა, იმიტომ რომ თელავში ვხსნით პირველ წარმომადგენლობას. ეს არის ჩვენი ქსელის მე-13 მაღაზია. თელავის მოსახლეობას მინდა შევპირდეთ საგას სახელით, რომ აუცილებლად ზამთარ-ზაფხულ კომფორტს უზრუნველყოფთ. 2 წელია რაც საგასთან ვთანამშრომლობთ. პროდუქციას რაც შეეხება ძალიან ხარისხიანი პროდუქცია აქვთ და მინდა ვთქვა, რომ სერვისი აქვთ კიდე ყველაზე მთავარი რაც არის, იმიტომ რომ ნებისმიერი საგარანტიო ვადაში მომსახურება ხდება ადგილზე და ორ სამუშაო დღეში. ესეთ სერვისი ჩემი აზრით არც ერთ კომპანიას არა აქვს, ვინც ამ სფეროში მოღვაწეობს.